მოგეს ამბობით მეგობრებო, მე ვარ ამიკო და ესეც პირველი ეპიზოდი PUBG Mobile-ში, PUBG Mobile-ის გადაღება უბრალოდ გადავწყვიტე, იმიტომ რომ აქვს შედარებით კარგი გრაფიკა PUBG Lite-თან. ამჯერად პირველად ვიღებ ამ თამაშს და პირველად ვნავითამაშო კომპიუტერში თქვენთან ერთად. ერთხელაც კი არ მითამაშე, ეს ხარა ჩავიწერი, ამ დაახლოებით 2 წუთი ჩაწერილი მაქვს. ლეველი რაც მაქვს თუ რავი ეს ფული რაც არის, არ ვიცი, შეიძლება ტელეფონიდან არის გადმოტანილი, იმიტომ რომ ტელეფონში 1-2 ჯერ წავითამაშე და მოვიგე საკმაოდ კარგად, სხვათაშორის. და ხო, რა მინდოდა ეხლა მეთქვა. Ну, თქვენთან ერთად ნახავ როგორია PUBG Mobile-ი. ანუ შედარებით უფრო ყურებადი თამაშია, როგორც მივხვდი ქართულ საზოგადოებაში, ზოგადად სოფლიოში, იმიტომ რომ PUBG Mobile-ს უფრო ბევრი ადამიანი უყურს, თუ PUBG Lite და PUBG-ს Steam-ზე რაც არის ნაყიდი. და ალბათ ეს იმის ბრალია, რომ მობილურში უფასო შეიძლება ამ თამაშს ეწერა და უფრო ბევრი მომხმარებელი ყავს რა ამ თამაშს მობილურში ყოველ შემთხვევაში. კარგით, დავასრულოთ ლაპარაკი და წავიდეთ ახლა ნახოთ უკვე თამაში როგორია. Ну, Light-ან შედარებით, ну, Light-ში ტანსაცმელი მაინც ჰქონდა, აქ ერთი თეთრი ტრუსი კი მაცვია. არა უშავს, გვექნება მალე. ვაკ, აღარ რაღაცები მოსულა? Хорошо, хорошо, წავალ ზომბი რაღაცას ვითამაშებ. ეე, კაცი, როგორ მოვატრიალო, ბიჭო, ხო რობერო. აი, დავიწყე, ხო. I'm sorry. იმენა ეტყობა თამაშო ტელეფონის თამაშია მართლა. ნოკი დოკი, სად ხვდებით ხა? მე აქ არ ვიცი, სად ჩამოვიდე და თქვენ მოყვებით, ესე რომ ჯოს მაუსი რა პონჩი არ მომორჩილება. What? თავისის მიდის თო? აუ რა როგორ წედავს ხოდო? როგორ ანუ F-ს ვაჭერ ხო? ოკეი, ოკეი, აგერ რაღაც იარაღი. ეს არბალეტი ავიღე? ის რა არის? აუ რა პონტია თავისის რო იღებს ყველაფერს, რასაც მივადგებითო. მისა დაუშოვი? სად ისვრით ბიჭო, გამაგებინეთ. სა ჯანდაბაში ისვრიან კაც მოვერ გაიგო. ა ზომბებს ესვრიან თო? სად ისვრით გამაგებინეთ? ხალხი არა ხართ ბიჭო? ერთი ზომბი მეც ამანახეთ რა. აი ხედავ მგონე. ხედავ ზომბი და ვინახე? ზომბი მოვკალი, ზომბი. ო ზომბი ჩვენია, კიდე ზომბი აგერ. ეგა მეორე ზომბიც გავასუხარეთ. აა ბიჭო, ბიჭო, ვიღაცა მესვრის. ბიჭო, ამეხმარე, მიშველე, ბიჭო. Help! ხარ უბერავენ ესენ, მაგარ ბანძი თამაშია PUBG Mobile. დავით თავიდან დავიწყო. წავედით ესე იგი მეგობრებო, ზომბებთან არაფერი არ გამოგვივიდა, რაღაცა და მევასაც ცოტა ისე რა და წავედით ხა აქ ნახოთ რა ხდება ვაფშე, რანაირია ყველაფერი. Baby, აუ ბიჭო, რაღაცნაირად ჭედავს და მაგ ვერ ვერ არა ვერ. ეხა არ თქვით რომ კომპიუტერი არ გიჩვენებს და მე მაგითო ჭედავსო. გამომყევით, მომყევი რაზმი. არ მომყვება არავინ. ეხა მე როგორც მინდა ისე გადავხდები რა. არ მე ეხა თემი შმემი და პრემი. თან ახე ბიჭო, რა გიჟი თემია, პირდაპირ აქ ჩამოხდა გიჟები არიან ეს პატრონოები. წავედი კაცო, მე ჩემთვის ამ ეგ დავაწები ჩემპიონში ვითამაშებ რაღაცებს ნახავ რა. წავედი ახლა, წავედი ახლა. ე ბიჭო, მიდი მალე ცოტა კაცო. 197 კმ/სთ მივფრინავთ. ხადა, ვიმენა რიკაშეტი ვარ. 199 200 220 230, წავიდე ახლა სახლისკენ. დავაი, დავიწყეთ ახლა, შევიდე პირდაპირ ამ სახლში. ო, 95 გავგჩი და 95. ჩხაფუთი კაია. ეს რა არის? არ გვინდა რა შუნდა გამოგვადგეს. ეს პისტალეტი არ გვინდა. უბრალოდ ვერ დავმოღამე ჯერ ვერაფერი. ვა, რანაირი სახლებია თო, ამოშტერდება კაცი. ვერ გავდივარ აქ. იმ გავედი. ასე ვერ გავდივარ. ეს level 2 ჩანთა. აო, რა საზიზღრობა, ბიჭო, PUBG Lite-ი რა кай იყო. ოპა. აკ H უნდა დავაჭირო, H ის უნდა დავაჭირო ამ სასაღებად, хорошо. ამ სასაღებად H. იდიოტი არაღები მაგ? რატო ეს ცუდი არაღი არ არის? ბინჩესტერია. ბინჩესტერია მეთქი, ბინ.
გამაგიჟებს ეს PUBG Mobile, გამაგიჟებს. აბა ჩეჩურა უნდა ნახოთ. ასკული იქით არის ხო? ვა, ვიღაც ქართველი არის სერვერზე? მე ხო არ მომიზოს აქეთ, არა, არა, ვინ არ არის. შევიდეთ მოდი ბაიჩი. ო, დაი შეიძლება მიგარი დახურო, დაიკეთებ შენ. ესე იგი აქ. ეჩი, არა, ბრონი გვაქვს, კიდელები ამ ჯი გვინდა? რავი, ალბათ გვინდა. რადგანაც არის, значит გვინდა. აქ პისტოლეტი არა, ბიჭო, აქ რაღაც არყრია, კაი რაღაცები, ლაიჩ უფრო კაი რაღაცები ეყარა. ხმა ისმის. ხმა მესმოდა ეხა კაცო სადღაც. სა ჯანდაბაშია თო? აქ არის და მაგანაც ისის რომ მეც აქ ვარ. შანსო ვარი ამან რომ იმაკლას აქ ამ დავასიკვდილებ ხა დაიცადე. ხო არა, ოპა, მოდი აქ, ბიჭო, შენ აქ ეგონა მე რომ ესროდი. ე დაიცეცამ კაც. ეს დავაჭიროთ აქედან რა გვინდა, კაი რაღაცები, კაი, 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 კაი რა გვაქვს. ჯი ეგარ რა ვიღო გოგო ისო არა ის მინჩესტერი მაგარი რაღაცა არის ვავა დაჟე გავიზომანეთ ხალხო აა ვიღოთ ეს რავი გვინდა არ გვინდა ერთზე არ ვიცი რა მინდა და რა არ მინდა ქუკუე აი ერთ რაღაცას დავა მივხვდი ხალხო, PUBG არ არის ჩემი. აი შენი რო არ არის, ხო ხდებით, აი რაღაცა რო შენი არ არის, უნდა მივხვდი ადამიანმა უკვე ავტომატურად. აიში. აქ რა არის, კიდე მეტკიტი, აი ეს ჩვენი არის, ამ შენი არის, ამ შენი არის, აქ რა არის? ძა არ გვინდა მოდე. აქ არც ეს არ გვინდა. რამე კაი ბიჭო, ოპა, ოპა, მამი, რომელი M4 იყოს? არა, ეს არის M16. M16 გადავცვალოთ ალბათ მეორეზე, ხო? მაგრამ ეს სნაიპერი არ არის? აუა, ამე, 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 და მომგლეჟე ნიბრალე იქნება, ყველა მე არის. აქ ვინმე ხომ არ არის? ეს რა არის? მალატავი. ვინმე არ არის, ხო? აქ იმის დაყენება არ შემილია ზეთ კაცო, დაიცადე, რამე არ მაქვს ისეთი ვამი არა. აჰა, ოკი-დოკი. აქ და არავინ აღარ ალი? ნა არალი არავინ. აქ რა ხდება? აი, ჯუ ეს level 1, აქ რა არის? ეს level 2-ები არის, მაგრამ მე level 3 მაფარია ბიჭო, თავზე რა თმინდა level 2. ზონა სად არის? წამიაგერე დავიხარო და ნახო. ზონაში ვართ, ზონაში. პოჩინკი, პოჩინკი აგერ არის და არა, იქ არ მინდა ბოჭურნი მაკლავი. მაგრამ ჩემები აქეთ არიან. წავედი მე ჩემებისკენო და წავიდა და ჩემებს უნდა დავეხმარო და ოპა, ოპა, ხედა ვიღაცას. ოპა, დაგინახე ძმა, გზა შეგეშალა, სიმონ, მოვედი. ოპა, ეხა მოდი უნდა დაგისათქავდე აქ. გამოხე თავი, ბიჭო. ნახე იცის რა ქვარ, ხო? იჩის იჩის ა ხულიგანმა იჩის რაო ბიჭო ხوار მიგაკალი შენ ორ წუთში და იცი აქ ნახო ამას რა ქონდა რამე საინტერესო თუ კონდა ავიღებ და მე რეცავალ სკოლში აქ უნდა დავწვე ხა ესნია ხო ნახოთ აბა ძმა შენ ერთი აქრეები ქონდა ჰუჰუ ესეფი კარგად მინდოდა ვიცი, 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 რა кай იყო, ვიცი გოგო. მეტი არფერი აღარ მინდა, ხო? ოკი-დოკი.
ვინმე ხო არ მოდის კიდე, დაიცადე აქ იმს დავხედოთ. უი დედა, უი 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 უი. გონი ვიღაცა დაირხა. არ მინდა მანქანა მანქანით რამდენად ჯერაც წავედი, რიჯერ მიმკალეს და მოდი რა, არ გვინდა გეხვეწები. ოკეი. მანქანა დასახლებები და შემასახლებები არ გვინდა მოდი დროებით. თავარი აქვს ვინმე არ გამიჩნდეს თორ. ოპა ოპა ზონა მორბის. კი არ მოდის მორბის პირდაპირ მნიშვნელობით. ოპა ოპა მაშინა. დამინახეს ხო? დამინახა მაგ. არა გოგო ამათ რას უზა ვიცი? დავაგდებ და ვურტყავ. მარა შევედი, ვсё, ზონაში ვარ, გადავრჩით. და ხა ისინი საიდანღაც გამოვლენ უეჭველი ვიცი. მიიყვები გოგო, რაი მიიყვები, თან აქეთ იქით ვიყურები გოგო, ვიღაცა მარ დამსმოთროს აქა და ვიღაცა მარ მიმაქლას ეგრევე და ჩემი გეიმპლეი უცებ არ დასრულდეს. აქანეა დასახლებაი. არა, წეგანის მომდა თრუთრინა ვისმა და აბა, მოდის ვიღაცა. მოდის. აა ზონა აქ მოდის ბიჭო გადაობ? არა, ტო იმაში ვარ. არა, ეგ არის. ეგ არის. აი დროფი მოდი ისე. მერე დროპთან რა მინდა გოგო, მან თუ მოვა ყველა? სამი კინო ყავს ჯერ მეტია რა? არა და მანამდე მახსოვდა რომ კიდე მოუკალი ვიღაცა. ჩამოაგდები ზირა, აგერ დააგდო, აგერა პირდაპირ. აი აგერ ვიღაცა ნახე რაღაც დააგდო. ოი, იქ ვიღაცა არის, თავარე. ოპა ჰა. მეთქი რა მოხდა დამადგნენ თავზე? ბიჭო, ვიშია ჟირიზე. დაიცადე, ეგ თვითონ უნდა მივაკლა. დაიცადე. ე ბიჭო, მაცადე გოგო ერთი ჯამი. აი ხა დროპთან მივლენ, მე დროპი ფიღებზე მკიდია, არავინ არ თამაშობს, PUBG Mobile-ი ჩავიწერ და მაგას თამაშობ. ო, სიმონ, ხო, ჩემი ყველა გუნ, ყველა სკვადებში. ოპა, იქიდან კიდე მოდის ვიღაც. ხო, სკვადებში ვარ, უბრალოდ მარტო. ვიცი, ოდა მე. რა ლეველზე? არა, ლეველზე ვარ უკვე საკაიფო. ვინა ბიჭო ბოტი? ოპა. მანქანაში უნდა ჩავაკლა ის. რას არ მოვლენ გოგო, საწავლენ აბა, სად აქვს დასასრული? ვახ! მარცხნე ირღესული დიბლობა ბიჭო. გამექცა. მეც ხო ვარ ზონაში კაცო, კი, ზონაში. ვა, ბიჭო, რა მაგრა პატარავდება, უკვე იზმენები ავი კიდე. შენ ძმა წამოხვალ აქეთ აბა საწახო. რამდენი კაცია? 9 კაცი დარჩა, ბიჭო, და 3 კაცი მოუკალი გეუნებით, ეს თუ მოვიგე 1000 რუბლს მიდონატებ თვითონ მე თვითონ გამოვაცხოდე ჩელენჯი. დაიცა ზონა, არ გავს, აი აქ არის ცენტრი, ეს მე მახსოვრება. რომ თუ დაპატარავ და ეგრევე შუსტრად. ნეტაკ თიმი არის ამე. ოპა, აურო. ზონა, ბიჭო, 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 როგორ იმაშება?
Opa. ეს აუ დამაჭედა. დავიბინტო, დავიბინტო. ნაალე დაიბინტე, ბიჭო, რაფერ დავიბინტო. ნახე, ნახე, რა საკეთებს ეს დებილი ეს. რა ჯოი მანდაჟი ფსიქით მეტი ხომ არ ვიცი რაღაცებს უნდა დააჭირო ისაო ესაო ა 7-იანზე არის მეტკიტი აჰა ეგ არის იქ არის ის ტიპი და იქიდან უეჭოლი გამომო ეხა ზონა მივა და ვсё ექვსი კაცი არის ბიჭო სკოლა ია ეგ ეს რა მოხდა ტო? აუ, ნახე რამდენი იყვნენ. სკვადი იყო, ხო? და სამი ერთად იდგნენ ერთ ადგილას და ამათი ხამე მოვერეოდი. მეტი რა უნდა გამეკეთებინა? ჰა? მეოთხეზე გავედი, ხო? მეოთხეზე გავედი ხალხო, მეოთხეზე. ნუ, რა თქვა, რომ ძალიან მომეწონა თქო ეხა ეს PUBG Mobile-ი, ვერა, მარა. მუღამე ის პონჩი აქვს, კი რა ვიცი. ესე იგი ეს იყო მეგობრო PUBG Mobile-ი, რა ვიცი, აბა შეიძლება კიდო გადავიღო. ნახოთ აბა ეხა ხალხი რა ასძა მიწერთ კომენტარებში, კიდე გავაგრძელოთ თუ არ ამის გადაღება, რამდენი ლაიქზე ავა ეს ვიდეო და მე გავაგრძელებთ უკვე ვიდეოების გადაღებას. ეს ვიდეო თუ აბა 500 ლაიქზე იქნება მომდენო ეპიზოდი მეორე დღესვე. დამიჯერეთ. ეხა კიდე ნახვამდის.